Metaboros, hat mit dem Medikurana als Tormet ist Dressarnisch, ne Seite, ist Dressakartur zu Ortepata, als Tormet ist Nobatopis Gazer, ist Fuß, was Informationskampagne jetzt da gegen Metzel Sakartur, als Tormet, was Fuß, was auch ist, soziale Informationskampagne, Gaertian, der Tertmetschi, Tanamedro Technologie, Sage Bullprojekt, ist Mobilur, Applikations, Präsentation, Chetgeba. Am Tömse, wie so, Bob Maya, Georg Gatestens, Nagas, Akmetasa, Ministro, als Tormet ist Direktor ist Motke, das Massen, Club Sakmien, die Lashi, die Lashi, die Lashi, Ich habe das Gefühl, dass ich das Gefühl habe, Bolo Konferenzium, so Claudis Konferenzia Saubarida, ich habe Rock in der Welt, wo man sich mal über die Dinge sagt, mir nicht wie Saubert. Zarmata ist gesucht, Achal Position. Didi Matloba, Magisalme Bit, Mimisalme Bimakurabels, Didi Matloba, die Welt, wo studierst du so ist. Sein Interesse war mit Obi, aber das war Ich habe gesagt, dass der Minister der Operation, Schon gehabt, Europa ist ein Gebäude, um die Assoziation zu erwähnen. Da, obwohl das ist Organisation, die Obstro, da wir sich heute bei Kaguziaros, da schon ein Mat Pechisknapp, man sagt. Als Agnishum Organisation da Dokumente hat, hat es kaum Blindarum. 80% ist already mis Chance, rum, zu hören, was hier Teil meins, da ich das, gerade auf der Belbirat, gerade auf der Beldachmar, bis gerade selber, Adamian ist das, rum, ist das, was wir auf der Badach, ist das, was wir auf der Dachmar. Tunca Atidan, was Arsche Uzlia, am Irwaldi, gerade auf der Beldachmar, bis gerade selber. Ich habe gesagt, dass die Motivation ist, schon Twist, rum, Chabot, Arabina, Hiak, Aristrias, Tormetschi, schon Umas Pinslet, Ilia Sachenzipa Universität ist, da Schaus, Rüsserte, Universität ist, Student Apps, Gavat, sein Tastormet ist Dynamika, Operator, bis Oveldriuri, Muschau, bis Rhythmi. Da, Chaut Aret Training, Bib, Irolati, Gadaudebel, Dachmare, Pashi. Rissot, Didi Madlova, Mindaut, Chandat, Samministros, Aromat, Game Labs, Romlebis, Telegris, Gamal, Pashi, Renchuin, Tandas, Tormet, Tanushrom, Tanertat, Chaut Aret, Agnishnuli Training. So, Gadat, Irolati, Gadaudebel, Dachmare, Bis, Unarchobis, Karmö, Baris, Unishnolomanesi, Shisabamset, Astormet, Outsilabat, Salma, Wodat, Kakzeleps, Skazhonisiebeps, Desarikneba, Ergeradi, Hasiatis, Kampania. Ich habe gesagt, dass ich die Sache nicht mehr so gut habe. Ich habe gesagt, dass ich die Sache nicht mehr so gut habe. Ich habe gesagt, dass ich die Sache nicht mehr so gut habe. Ich habe gesagt, dass ich die Sache nicht mehr so gut habe. Ich habe gesagt, dass Adamias Tarekos has Tormetschi, Tunce, Sechiroba, Gadao de Belida, Mareba. Es Schädelbe, also Joshi Zaladoba, Ankat at Seban, Scout Incidenti. Ambros Schemodis Signali als Tormetis Center, die Operator Hedaus, Ironebis Lokatias, Tauch Omneblev, Axamnis, Sapatrolo Equipage, Satgilze. Gangashis. Amistus Outsilabelia, GPS Service, Oskak, Europe, Telefonshi, Rata Visargebot, Ambom Sahurabit. Im Schemtrosch, du GPS Service, Arax, Ironebas, Gak, Europe, Mobile Telefonshi, Maschiro de Satacher, Sos Hilax, Kamorebit, Ekitreba Applikation. Struktura, GPS-Service, im Schemtroschel, Miros, Agnishnum-Service, Rupasonat.
მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია არის ჩატის ფუნქცია, მოკლე ტექსტური შეტყობინების მეშვეობით ეკონტაქტებით 112-ის ოპერატორს. მაშინ როდესაც ასევე არ შეგიძლიათ დარეკოთ 112-ში, თუმცა გაქვთ საშუალება ესაუბროთ მას იმ ინციდენტის ტიპზე თუ რა შეგემთხვათ, რა ტიპის დახმარება გასაჭიროებათ, სურვილისამებრ შეგიძლიათ ღილაკზე ერთი დაჭერით გაუგზავნოთ თქვენი კოორდინატები თუ სად იმყოფებით. ისე განმეორდები და ვიტყვი, რომ აუცილებელი ამისთვისაც GPS სერვისი იყოს გააქტიურებული. იმ შემთხვევაში, თუ ინტერნეტი არ არის ტელეფონში ჩართული, მაშინაც ხდება აღნიშნული აპლიკაციის გამოყენება, SMS სერვისი მოდის ოფლაინ რეჟიმშიც მუშაობს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მათთვის ინოვაციური. ეს სერვისი არის უფასო მომხმარებლისთვის. ეს სერვისი არის უფასო, მობილური აპლიკაცია არის უფასო და მათ სერვისები, მისი სერვისიც სარგებლობაც არის უფასო. მესამე ფუნქცია არის ზარი 112-ში და ეს ზარი 112-ში, ანუ მობილური აპლიკაციიდან განსხვავდება სტანდარტული ზარისგან, როცა ვეკავთ 112-ში. ამ შემთხვევაშიც თუ კი GPS სერვისი არის გააქტიურებული, ოპერატორი ხედავს თქვენს ადგილ მდებარეობას, შესაბამისად დამატებითი კითხვები თუ სად იმყოფებით აღარ ხდება. უბრალოდ გადამოწმების მიზნით შეიძლება დააზუსტოს, რომ უმეტესი დრო მიაქვს ხოლმე პანიკის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ზოგადად ანუ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ვიყოთ მომხმარებლის ასე ვთქვათ საჭიროებაზე მორგებული. ამ აპლიკაციის შექმნაშიც დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენს პროგრამისტებს, 112-ის პროგრამისტებს, რომლებმაც დაუღალავად იშრომეს, რომ შეექმნათ ეს მობილური აპლიკაცია. აუცილებლად იყვნენ ჩართულები სტუდენტები, რომ ყოფილიყავით მაქსიმალურად ასე ვთქვათ ღია, გამჭვირვალე და მაქსიმალურად გაგვეგო ასე ვთქვათ ჩვენ მოსახლეობის საჭიროება და ისე აგვეგო ეს მობილური აპლიკაცია. 11-დან უკვე ოფიციალურად შესაძლებელი იქნება ამ აპლიკაციის ჩამოტვირთვა. ის ჯერ ტესტ რეჟიმშია, სავარაუდოდ, როგორც ხვდები და 11-დან ნებისმიერ მომხმარებელს შეიძლება მისი ყველა ამ ფუნქციის გამოყენება. დიახ, 11 თებერვლიდან აღნიშნული მობილური აპლიკაციის სარგებლობა შეგვიძლია ყველას, ვისაც აქვს Android-ის და iOS-ის ოპერაციულ სისტემაზე მომუშავე ახალი თაობის ტელეფონი, მობილური ტელეფონი. აღნიშნული მობილური აპლიკაცია მუდმივად იქნება განახლებული. მომავალში ჩვენ შევთავაზებთ ჩვენს მოსახლეობას ფოტოს გაგზავნის სერვის, რომელიც კიდევ უფრო დეტალურად აღწერს თქვათ ინციდენტის ტიპს. ასევე იქნება ჩადებული ბუნებრივი სტიქიის დროს, თქვათ გამოიგზავნოს შეტყობინება და გაიგოს ამის შესახებ მოსახლეობამ, იმ მოსახლეობამ, ვინც იმ სტიქიის ადგილას იმყოფება. ანუ კომუნიკაციის საშუალება ხდება უკვე მოსახლეობას შორის, გარდა თქვა უშუალოდ ოპერატორთან დაკავშირებისა. მართალ ვზანებთ, მინდა ხაზი გავუსვა, რომ მობილური აპლიკაცია 112-ის არ ანაცვლებს იმ საკომუნიკაციო არხს, რომელიც არსებულია. ეს არის უბრალოდ ალტერნატიული საკომუნიკაციო არხი ჩვენი მოსახლეობის საჭიროებაზე და კეთილდღეობაზე მორგებული, რათა მათ თავი იგრძნონ კიდევ უფრო დაცულად და იმედიანად, სწორედ მაშინ, როდესაც წამები ასეთი გადამწყვეტია. სააგენტოსთვის ასეთი აპლიკაცია ხარჯებს ზრდის თუ ამცირებს? ეს რა თქმა უნდა, ანუ დამატებით სერვის და დამატებით ასე ვთქვათ ტექნოლოგიურ განვითარებას კი იწევს თვითონ სააგენტოს შიგნით, თუმცა საჭირო არის ყოველთვის სერვისების განვითარება და ჩვენ გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი 112 უერთდებით შინაგასაქმეთა სამინისტროს რეფორმების განვითარების ახალ ეტაპს და ყოველთვის ვცდილობთ და მომავალშიც აუცილებლად შევთავაზებთ ჩვენს მოსახლეობას განახლებულ სერვისებს, რომელიც იქნება მათ კეთილდღეობაზე, მათ საჭიროებაზე მორგებული, სწორედ მაშინ, როდესაც წამები ასეთი გადამწყვეტია მათთვის. მნიშვნელოვანი სიახლე არის აპლიკაციის შემდგომ ნამდვილად და ვფიქრობ, ბევრს დაინტერესებს, იმიტომ რომ რამდენჯერმე მეგონი ერთხელ მქონდა ასეთ შემთხვევაში დამჭირდა სამეში დარეკვა და კითხვა, როდესაც გისვამ რა დგმდებარებას დაკავშირებით, ძალიან რთულია, რომ იმ დროს ამ საკითხზე ჩამოყალიბდა და რეალურად პასუხი უთხრა, იმიტომ რომ სხვა რაღაცა ეგ მომენტებია სულ თამოყრელი, ანუ ქცევა, პოზიციონირება რა და როგორ არის, იმიტომაც იყვნენ ჩართულები ერთის ხრი იურისტები და სხვებთან იქ ჩამონათვალე, ეხა რო უყურებდი ვიდეოს, უამრავი, ანუ პირდაპირ შეგიძლია მიუთითო რა, ქარია, სტიქია. კი, გამზადებული ამ შემთხვევაში კონკრეტული გზავნილებები. კი, და მობილური აპლიკაცია ზოგადად 112-ის მხოლოდ სოფლის 13 ქვეყანაში ხომ მისაწვდომი და მათ შორის არის საქართველო. როგორ დამოუძებნოთ ეს აპლიკაცია რა სახელით? iStore-ში ან Android-ის მობილურ ტელეფონში, ანუ იქნება 112 ჯორჯია. 112 ჯორჯია და ჩამოიტვირთა. ჩამოტვირთა? ნახოთ. გირჩევთ აუცილებლად. 11-დან მოხდება. საჭირო რამ არის. დიდი მადლობა მაიას, მადლობა მაია გიორგაძე, შინაგან საქმეთა სამინისტროს,
CPI ესეთი 112, რომელიც ყველა მიცის, მაგრამ როიცოდეთ იგი ეიდან კი არა და კარგახანია უკვე რამდენიმე პირა 112-ის დირექტორის მოადგილე გახლავთ.